ყალბ ადამიანებს ყოველთვის მათი ქცევებით შევიცნობთ და არა სიტყვებით. დაპირებებს ადვილად გასცემენ, მაგრამ როცა მათი შესრულების დრო დგება, ჩრდილივით ქრებიან. მრავალს უნდა, რომ კეთილი და პატიოსანი ჩანდეს ხალხის თვალში, მაგრამ მხოლოდ მცირედნი არიან სინამდვილეში ასეთი. თვალთმაქცობით ადამიანს ვერ შეინარჩუნებ. ის მხოლოდ დროებით ილუზიას გიქმნის მეგობრობასა და გვერდში დგომაზე. ასეთ ადამიანებს ჩინებულად შეუძლიათ მზრუნველის როლი მოირგონ, როცა ეს მათთვის სარგებლის მომტანია. პირში გიცინიან, ზურგს უკან კი სულ სხვას ლაპარაკობენ. საოცარია, თუ როგორ ახერხებენ ნიღბების ტარებას წლობით, მაგრამ ნიღბის ქვეშ, ადრე თუ გვიან, აუცილებლად დაინახავთ ადამიანის რეალურ სახეს. საჭიროა ცოტა მეტი დაკვირვება და ყველაფერი ნათელი ხდება. ნამდვილი ადამიანები არ ცდილობენ თავი იმაზე უკეთესად მოგაჩვენონ, ვიდრე რეალურად არიან. ისინი ცდებიან, ყოველთვის მოსაწონი არ არიან, მაგრამ მათ არ ეშინიათ იყონ ის, ვინც სინამდვილეში არიან. არ ეშინიათ იყონ საკუთარი თავი. ყალბ ადამიანებს კი ყველაზე მეტად საკუთარი სახის გამოჩენის ეშინიათ.